მადლობთ, ქალ ბატონო, არაჩვეულებრივი გონივრული შეკითხვა დასვა. მაყურებელმა სწორი შეკითხვა დასვა, რამდენად საშიში ავადმყოფი რამდენი ხნის განმავლობაში. ჩვეულებრივ სეზონური გრიპის შემთხვევაში მაქსიმუმ 5-7 დღე არის ინფექციის წყარო განსაკუთრებით საშიში გადადების თვალსაზრისით. ძალიან იშვიათია ვირუსის გამოყოფის გაგრძელება კვირაზე მეტი 2-3 კვირა, ეს არის უიშვიათესი. ჩვეულებრივ გადამდებლობა მთავრდება დაახლოებით 5-6 დღის განმავლობაში. შემდეგ უკვე პაციენტი გადამდები არ არის. სწორედ იმიტომ, რომ პაციენტი განსაკუთრებით გადამდები ამ დღეებშია, პირველ დღეებში დაავადებისა, ამიტომ სასურველია, თუ რა თქმა უნდა არის ამის საშუალება, მისი იზოლაცია უნდა მოხდეს ოჯახის სხვა წევრებისაგან, იგი ცალკე ოთახში უნდა იქნეს მოთავსებული და მასთან კონტაქტის შემთხვევაში სასურველია ოჯახის წევრები იყვნენ აღჭურვილი პირბადით. თავარი არ არის მხოლოდ პირბადე, აუცილებელია პირბადის ცვლა, იგი უნდა გამოცვლილი იყოს ყოველ 2 საათში. ყველაფერი რაც პაციენტს ეხება, არის ცხვირსახოცი, ხელსახოცი, საკვები, ასე შემდეგ, ყველაფერი უნდა გაირეცხოს ზედმიწევნით, უნდა დამუშავდეს და ასეთი სიფრთხილის ზომების მიღების შედეგად შესაძლებელი ხდება მხოლოდ რომ ოჯახის წევრებს შორის დაავადება არ გავრცელდეს.